שדרצק. ჩვენ ახლა ვიმყოფებით აბრეშუმის სახელმწიფო მუზეუმში, თბილისში, დინამო სტადიონის გვერდით. არის მეფის რუსეთის დროს აშენებული და ეს იყო ცენტრალური სადგური, რა თქმა უნდა, კავკასიაში მიმოფანტული იყო ასეთივე სადგურები, მაგრამ ისინი იყვნენ ამ ცენტრის ფილიალები და მთელი, ასე ვთქვათ, კავკასიის მასშტაბით მუშაობდა აი ეს შესანიშნავი დაწესებულება. დღესდღეობით აქ განთავსებულია მუზეუმი, რომელიც თბილისის აბრეშუმის მუზეუმის სახით არის წარმოდგენილი. სადგურს ჭირდებოდა ფოტოგრაფი. როგორ მისდევდა კავკასიის რეგიონებში ხალხი აი ამ მეაბრეშუმეობას. ამისათვის მოიწვიეს მუზეუმში კონსტანტინე ზანისი, რომელსაც დაევალა აი ამ ყველაფრის დადოკუმენტირება. საინტერესო მასალებია იმდროინდელი ეპოქის ამსახველი ნებისმიერი ფოტო, ეს არის სხვადასხვა სპეციალისტისთვის სამაგიდო წიგნი, იგივე არქიტექტორს, იგივე ეთნოგრაფს, იგივე ისტორიკოსს, ძალიან ეხმარება. ეს არის ერთგვარი პირველწყარო რა, რომლითაც შეგიძლია ასახულ სიტუაციას შეეხო და წარმოთქვა შენი მეცნიერული აზრი. ეს არის ორგმინა, რომელსაც ვიყენებ ამბროტიპიაში, ანუ სოლკოლოდიურ მეთოდით ფოტოგრაფიაში. საერთოდ როგორც წესი გამოიყენება მინა, რაც უფრო თხელია, უფრო უკეთესი. არსებობს ორნაირი მიდგომა, შეგვიძლია ჩვენ ფოტო გადავიღოთ, ასე ვთქვათ, შავ ზედაპირზე და შეგვიძლია გამჭვირვალე ზედაპირზე გადავიღოთ. გამჭვირვალე ზედაპირზე გადაღებულ გამოსახულებას ნეგატივი ეწოდება და შესაბამისად ამას ქვია ამბროტიპიას ეძახიან გამჭვირვალეზე გადაღებულს. ამაზე როცა ასხავ შუგზნობიარე მასალას, აუცილებლად უნდა თითოეული კიდეში ეს ბლანტის სითხე უნდა გადაადგილო და ისევ დააბრუნო თავის, ასე ვთქვათ, ჭურჭელში. შუშაზე გაცილებით უფრო რთულია, სადღაც 100-მდე დასხმა უნდა გქონდეს პრაქტიკაში გავლილი, რომ იდეალურად ყველანაირი წვეთის გარეშე უკან ლამაზა დააბრუნო ეს სითხე. აპარატი, რომელთაც მე ვიღებ, ეძახიან FKD 13-18-ზე. FKD ნიშნავს ფოტოკამერა დაროჟნი. ჩვენ გვაქვს FKD 13-18-ზე. 18-18 სანტიმეტრზე. თავისი ორიგინალური კასეტა, რომელიც ამაში იდგმება, ხო, არის გათვალისწინებული 13-18-ზე, რომელიც შეგიძლია ჩასვათ როგორც ვერტიკალურად, ასევე ჰორიზონტალურად. მაგრამ რჩება დაუთვისებელი აი გვერდითა ნაწილები, ან ჰორიზონტალურ მდგომარეობაში, ან ვერტიკალურ მდგომარეობაში. მე იქედან გამომდინარე, რომ არ მინდოდა ამ სივრცის დაკარგვა, ავდექი და მე თვითონ გავაკეთე ესეთი ზომის კასეტა, რომელიც სრულად ითვისებს მთელ აი ამ ფართობს. შესაბამისად, ეს კასეტა უკვე არის ჩვენთვის ამოსავალი წერტილი და ამ კასეტაზე უნდა გამოიჭრას უკვე ნეგატივი.
კონსტანტინე ზანისი თავისი მოღვაწეობის განმავლობაში იღებდა არა მარტო მეაბრეშუმეობას და მეღვინეობას, არამედ იღებდა სალონურ ფოტოებსაც. ჩვენ გვაქვს სწორედ ერთ-ერთი მათგანი ხევთ, სადაც მის მიერ არის ხელმოწერილი კ ზანის. ვითომ ეს არაფერი, მაგრამ ეს დახმარება მკვლევარს იმისათვის, რომ მოახდინოს გამიჯნა, რომელი არის დიმიტრი ერმაკოვის გადაღებული და რომელი არის იგივე კონსტანტინე ზანისის, სევრიუგინის, აბდულა ფრერესის და ასე შემდეგ. დიმიტრი ერმაკოვი, მიუხედავად იმისა, რომ იყო ფოტოგრაფი, ასევე იყო კოლექციონერი, რომელმაც თავი მოუყარა ფაქტურად ყველა ფოტოგრაფის შემოქმედებას, მაგრამ ამავდროულად ის თავისი კატალოგით ძალიან გვეხმარება იმაში, რომ გავმიჯნოთ, რაც თავარია, გავმიჯნოთ. ეს არ არის უბრალოდ ადამიანი, რომელმაც ეს ფოტოები გამოიყენა თავისი კომერციული საქმიანობისათვის. მისი კატალოგი არის სახელმძღვანელო, რომ მოხდეს აი ამ ფოტოგრაფების იდენტიფიცირება. ეს არის დაგეროტიპიასა და მშრალ ფოტოგრაფიას შორის არსებული ეტაპი, რომლითაც ვარ მე დღეს დაკავებული. პროცესი იმდენად იტაცებს ადამიანს თავიდან ფეხებამდე, რომ შეუძლებელია აი ამ პროცესს სხვა პროცესი არჩიო. ქვია ამას სველი ფოტოგრაფია, ამრო ტიპიას. იმიტომ ქვია, რომ როდესაც ჩვენ მას ვასხავთ შუგზნობიარე მასალას, ჩვენ გვაქვს სულ რაღაც 10 წუთი იმისათვის, რომ სანამ ის გაშრება, უნდა მოვახდინოთ მისი ექსპოზიცია. ეს აპარატი ვიყიდე დაზიანებულ მდგომარეობაში მშრალ ხიძზე. სანამ ამ აპარატს ვიყიდიდი, მქონდა მცდელობა გამეკეთებინა მე თვითონ. თუმცა ჩემი აპარატი შედგებოდა ორი ყუთისაგან, რომელიც ერთმანეთში რომ მოძრაობდა, ფაქტურად სინათლის შესვლის საშუალებას არ იძლეოდა, მაგრამ ობიექტის გადაადგილების საშუალებას მადლეოდა და შემეძლო სხვადასხვა მანძილზე მდებარე საგნების გადაღება. მოუხერხებელი იყო მისი ტარება, ძალიან მაინტერესებს ხედების გადაღება. აი, რო დააკვირდეთ, ამისი ხელში დაჭერა უკვე შესაძლებელია, იმიტომ ჩანთასავით არის რა. გარეს იმის საშუალება, რომ ობიექტივი გამოცვალოთ. ეხლა ამ წუთას მაქვს მე რუსული საბჭოთა ობიექტივი, ინდუსტარ 51, რომელიც სწორედ აი ამ ზომის ნეგატივებისთვის არის და შესაბამისად დღეს გადავიღებ სწორედ აი ამ ობიექტივით. ეს არის ძალიან მოსახერხებელი ამისი გაკეთება. იმიტომ რომ სადაც იხრები, კონკრეტულად ის ადგილი გჭირდება, რომ იყოს განათებული. უპირველეს ყოვლისა, უნდა მოვამზადოთ ჩვენ ვერცხლის ნიტრატის ასე ვთქვათ აბაზანა. იქიდან გამომდინარე, რომ ქიმიური ხსნარებია ეს კონკრეტული ვერცხლის ნიტრატი, კი იწვევს ასე ვთქვათ დამწვრობას. სასურველია, რომ თავი დავიცვათ ხოლმე. ჩავასხათ შიგნით. საჭიროა, რომ ეს იყოს ნახევრად დახრილ მდგომარეობაში. არ არის აუცილებელი, რომ მაინც და მაინც ვერტიკალური იყოს, რომ აი კედლებს არ მიედოს. კიდე მომზადებ სპეციალურ რკინისულფატის ბაზაზე არის ეს კონკრეტული ხსნარი. შიგნით შაქარია დამატებული. კიდე ვიყენებ წყალს, რომ ეს ქიმიური რეაქტივები ჩამოვრეცხოთ. შუშას მაგალითად აპრიალებენ ცარცისა და სპირტის ხსნარით. ამაზე უნდა დაისხას შუგზნობიარე მასალა. ეს არის კოლოდიონი. შუქი უნდა ჩავრთოთ, იმიტომ რომ თვითონ დასხმის პროცესი არის ყველაზე საინტერესო. ეს მზად გვაქვს, ეს მზად არის, წამზომიც გვაქვს. დასხმა არის ერთ-ერთი ოსტატობათაგანი.
ამას ახლა აქვს დრო ცოტა იმისათვის, რომ არც სველი არ უნდა ჩაიდოს უკვე ვერცხლის ნიტრატის ხსნარში, არც მშრალი და არც სველი. დრო გვაქვს 4 წუთი, სადღაც 9 წუთი უკვე ფაქტიურად გავიდა. სინათლე შემოდის აქედან და მინდა რომ ჩავაბნელო. ჩვენ უკვე დრო ამოგვეწურა 4 წუთი და ამოვიღოთ ჩვენი ნეგატივი. გამჭვირვალე შუშა მიიღო რძისფერი გამოსახულება. რძისფერი ნიშნავს იმას, რომ მასზე წარმატებით ჩამოყალიბდა ვერცხლის ჰალოგენები. ასეთად ჩავტვირთეთ და დავხურეთ. ამ წუთას უკვე შეგვიძლია თავისუფლად გავიდეთ დღისინათლეზე და გადავიღოთ სურათი. ახლა შევთავაზებ ფოტოს გადაღებას ჩვენს ოპერატორს, რომელიც დაგვთანხმდა ამ ექსპერიმენტში მონაწილეობა მიეღო. შენ დაჯექი, ეს რაც თავარია. კოდი შეიძლება? სულ ერთია. დიაფრაგმა ბოლომდე გავხსნათ. ახლა დავინახავთ ჩვენ შტატივის ხელნაკეთია, ვატყობ შტატივის ასე ვთქვათ ზედან. აი ეს არის მისი ყველაზე სუფთა გამოსახულება. დრო პუნტულანდება ერთ მხარესაც, მეორე მხარესაც. რაც თავარია ფოტოს გადაღების დროს აუცილებელია, რომ ყველაზე მკვეთრი იყოს თვალები. და მე როგორ ყველაფერი დანარჩენი არის უკვე მეორე ხარისხოვანი. ექსპოზიციისთვის გვაქვს სულ რაღაცა 4 და 5. შესაბამისად 5 წამი გაუძრევლად უნდა იყოს. მე გავხსნი ახლა კასეტას. და როცა გეტყვით, იქედან 5 წამი უკვე აღარ უნდა გაიწეთ. არც უნდა ისე თქვა, არც არაფერი. 1 2 3 4 Okay. Ante shuken. რაც შეიძლება ეს სინათლეზე აი თუ აკვირდებით, აი ქუდის ეს ჩანს უკვე კონტურები. საკმარისია. დიმიტრიევმაკოვის ფოტოშემოქმედებიდან გამომდინარე, რადგანაც მისი მიერ გადაღებული ფოტოები იმდენად მაღალი ხარისხის იყო და იმდენად შთამბეჭდავი იყო, რომ მე გადავწუდე მეც გამეორებინა ანალოგიური ძველი ფოტოგრაფების მიერ გადაღებული ფოტოები. მაგალითად, საინტერესოა ერთ-ერთი ფოტოს გამეორება, რომელიც წარმოადგენს ნარიყალას ხედს. ციხე თითქმის არ არის ისე შეცვლილი და ძალიან საინტერესო იქნება უკვე მის გარშემო რა შეიცვალა, ემისი წარმოჩენა, ემისი საზოგადოებისთვის დანახება და
Ара, ветевит катчи. Сасовлия, мара. Дрес вапиребт ам фотос гадагебас, зеда церия Тифлис крепость. Ес арис 19 саукунис фото. Вапиреб сорет игиве хедис гамиоребас. Мы упикро по ам процессу сисак, супирате со барошен тито нам заде, па ям шукжно биаре масала, сам пир са се откад. Да, магиар си ам овне бис ертерти процеси, да ро, майк си ам овне сром рагаца шен тито кмни. Радганат ма интереси натлия, отхица ми авирот, експозиции са твис, а упро деталур гаму са хуле баме вигот, ами том диапрагмас максимум ра да хурав, тоз да торме там де. Там де ат уцна ори арден да игос, ам объективит нари кала болом де гада вигеб да лев тахевит чуен юрат чанс. Анум затарис укве, имисатуис ром, зустат игиве хеди гадавигот. Руазе. Объективы роца дахурулия, тарусплат чекидзлия. Камовиго туке касета, ромльши царис чуэне негатии.
Thank you.